რას დავდივით, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავავოცო. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. დიაპოლოვაში გადაცემდა. საქართველოში პერიოდულად აქტიურდება ხოლმე დავა რამდენად სასტიკი მოსამართლე იყო თეა წულუკიანის მამა. რომ მას ბევრი ათეული წლის განმავლობაში ყველაზე მეტი სასიკვდილო განაჩენი ჰქონდა, დახვრეტის განაჩენი ჰქონდა ადამიანებისთვის გამოტანილი. მერე გარბის თეა წულუკიანის სასამართლოში ამტკიცებს, რომ ეს ყველაფერი ტყუილია, რომ იმ ადამიანების ძალიან დიდი ნაწილი ცოცხალია და ძალიან კარგია თუ ცოცხალია, მაგრამ მე ახლა ვკითხულობ, რა განსხვავებაა იმ მოსამართლეს, იმ კონკრეტულ ერთ მოსამართლეს და ზოგადად საბჭოთა პრაქტიკასა და დღევანდელ პრაქტიკას შორის. აი დღეს მოსამართლე გელაშვილმა, ვინმე გელაშვილმა 5 წლიანი განაჩენი გამოუტანა რამდენიმე ადამიანს, ეგრეთ წოდებული 4 ოქტომბრის საქმეზე. მათგან მოსამართლემ ძალიან კარგად იცის და საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის, რომ ერთ ადამიანს, ერთ ბრალდებულს აქვს სიმსივნე, მეორეს აქვს ეპილეფსია, არის ერთი ადამიანი 70-ს გადაცილებული, რომელიც თვითონ ბუნებრივად დაავადებულია. გამოუტანა თუ არა ახლა ამ კონკრეტულმა მოქალაქე გელაშვილმა, კონკრეტულმა მოსამართლე გელაშვილმა აი ამ ადამიანებს სასიკვდილო განაჩენი გაწირა თუ არა ისინი ციხეში სიკვდილისთვის. ხვალ და ზეგ რომელიმე მათგანს რამე რომ დაემართოს ციხეში, გახდება თუ არა ეს მოსამართლე გელაშვილი მკვლელი. გახდება თუ არა მათი მკვლელობის თანამონაწილე და მათი მკვლელობის ინიციატორი. რა თქმა უნდა გახდება. საუბარი იმაზე რომ საქართველოში არ მოქმედებს სიკვდილი დასჯა, დღეიდან უნდა დამთავრდეს. საქართველოში დღეს სიკვდილი მიუსაჯეს ადამიანებს, კონკრეტულ ადამიანებს. და ელოდებიან რომ ისინი ახლა შეწყალებას დაწერენ, გამოვლენ და გარეთ მოკვდებიან. ან გარეთ გააგზელებენ რამდენიმე წელი ცხოვრებას. მე არ ვიცი, დაწერენ თუ არა ისინი შეწყალებას, მაგრამ ფაქტია რომ მოსამართლის ხელით ისინი დახვრეტილები არიან. ისინი არიან გაწირულები სიკვდილისთვის და ეს გააკეთა ამ კონკრეტულმა მოსამართლემ. შეგვიძლია რა თქმა უნდა ყველაფერი დავუბრალოთ რეჟიმს. მაგრამ როგორ მოქმედებს რეჟიმი 2026 წელს? ამ რეჟიმს 2026 წელს აღარ სჭირდება დარეკვა კონკრეტულ მოსამართლეებთან, კონკრეტულ პროკურორებთან, კონკრეტულ პოლიციელებთან. გააკეთე ეს და ეს, ჩაწერე ეს და ეს, თქვი ეს და ეს, გამოაცხადე ეს და ეს. ეს ამბავი დამთავრდა, ძალიან ბევრი წლის წინ დამთავრდა. ადამიანები აი ამ რეჟიმის მსახურებად ვინც დარჩნენ, ეს ადამიანები უკვე შიდა კონკურენციაში არიან. მათ აღარ ჭირდებათ მურუსიძეების და ვიღაცეების სატელეფონო ზარები ან წერილები ან შიფროგრამები, აღარ ჭირდებათ. თვითონ აკეთებენ ყველაფერს გადასარევად, თვითონ იციან რა უნდა გააკეთონ. ამიტომ შიდა კონკურენციაში არიან. მოსამართლე გელაშვილი, პირობითად მოსამართლე გელაშვილი იჯიბრება მოსამართლე ტორღიაშვილს. იმიტომ რომ ორივენი არიან მაგალითად ვადიანი მოსამართლეები და ორივეს უნდა გახდეს უვადო მოსამართლე. ამიტომ მოსამართლე გელაშვილმა უნდა დაამტკიცოს, რომ უფრო ერთგული მსახურია სისტემისა და უფრო სასტიკი მსახურია სისტემისა, რასაც სისტემა ითხოვს და ამიტომ სწორედ მოსამართლე გელაშვილი ითხოვს, რომ იმსახურებს რომ გახდეს უვადო მოსამართლე. აი ეს მისცემს მას რაღაც სოციალურ გარანტიებს, რაღაც სოციალურ ერთი საფეხურით მაღლა აიყვანს სოციალურ კიბეზე, შვილს უკეთეს უნივერსიტეტში გაუშვებს, უკეთესი ძეხვი ექნება მაცივარში, უკეთეს ადგილას დაისვენებს. რაღაცა გარანტიებს მისცემს. რაღაცით საკუთარ თავს დაიმშვიდობს და შვილების წინაშე მოიწმენს სინდის და იტყვის, რომ რა ვქნა შვილებო, კი მე ყველაფერზე ხელი მოვაწერე, მაგრამ თქვენთვის მინდოდა ეს ყველაფერი, თქვენთვის მოვაწერე ამ საშინელებას ხელი. საქართველო მიდის ზუსტად იმ გზით, რომლითაც მიდიოდნენ სხვა დიქტატურები და სხვა ავტორიტარული რეჟიმები. ხედავთ ალბათ გეცინებათ რა ხდება კორეაში, რომ საკმარისად ბევრი ტაში და საკმარისად გულწრფელი ტაში თუ არ დაუკარი დიქტატორ კიმს დაგხვრიტავენ. თუ არ გაგიხარდა მისი დაბადების დღე და საკმარისად ბევრი არ იყვირე ვაშა, საკმარისად ბევრი არ იყვირე, საკმარისად ბევრი ტაში არ დაუკარი, დაგხვრიტავენ, ან ჩაქსვავენ ციხეში. გაგიშვებენ რაღაც შრომით ბანაკში, საიდანაც უკან აღარ ბრუნდებიან. ან საკმარისად ბევრი თუ არ იტირე მამამისი ან ბაბუამისი, ბევრი ცრემლი თუ არ დაღვარეთ, გულში მჯიღი თუ არ დაეცი, სისხლი თუ არ წამოგივიდა თვალებიდან, ამისთვისაც დახვრეტა გაქვს. ზუსტად ამ გზით მიდის საქართველო. თუ არ გაგიხარდა რომ უფლისწულმა ყაიმს მიაღწია ნონა გაფრინდაშვილთან, ხვალ შეიძლება დახვრეტა გამოგიცხადო. ან გადაგასახლონ. თუ არ გაგიხარდა რომ დიქტატორის პინგვინმა იმშობიარა, ხვალ შეიძლება გაგროზღონ. თუ არ გაგიხარდა რომ საქართველოს საპატიო მეორე ადგილი დაიკავა ყველაზე გაჩეჩილ პრემიერთა მსოფლიო რეიტინგში, ხვალ შეიძლება ციხეში გაგიშვათ.
ჩვენ ამ გზით მივდივართ. შეიძლება გეცინებათ, მაგრამ რეალურად ამ გზით მივდივართ. უფრო და უფრო სასტიკი გზით მიდის საქართველო. და ამ რეჟიმის მსახურები ერთმანეთთან არიან უკვე. კონკურენციაში ვინ უფრო სასტიკ განაჩენს გამოიტანს, ვინ უფრო მეტ სისასტიკეს ჩაიდენს, ვინ უფრო მეტად დაამტკიცებს, რომ ყველაფერზე არის წამსვლელი იმისთვის, რომ ამ რეჟიმმა თავისიანად მიიღოს. გამოსავალი არის ერთი. გამოსავალი არის ბრძოლა, შეურიგებლობა და ბრძოლა. ნებისმიერი მეთოდით. ყველა იმ ადამიანისა, ვინც არ ეთანხმება ამ რეჟიმს, ყველა იმ ადამიანისა, ვისაც არ მოსწონს ეს რეჟიმი და ყველა იმ ადამიანისა, ვისაც ესმის, რომ საქართველო მიდის ჩრდილოეთ კორეის, ბელარუსის, რუსეთის და რაღაცა სხვა უბედურებების გზით, ყველა ამ ადამიანების ბრძოლა. ვის როგორ შეუძლია, ვის რით შეუძლია და ცოტა კიდევ უფრო მეტი. რაც დავბედით, იმაზე რაც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავაუწყო. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. დიაპოვნებაში გადაცემა და